ჰოლოკოსტი ანუ სრულიად დაწვა ასე ეწოდა იმ რამდენიმე წლიან სასტიკ პერიოდს, რომელსაც მილიონობით ადამიანი ემსხვერპლა. ომის პარალელურად ნაცისტები სიკვდილის ბანაკებში ხოცავდნენ ხალხს. ბანაკებში, რომელთა დიდი ნაწილი პოლონეთის ტერიტორიაზე მდებარეობს და ჩვენი ყურადღების ცენტრში ამჯერად კანონმდებლობის კონტექსტში მოექცა. პოლონეთის ისტორიას ახალი კანონით მიუბრუნდა. Сенатმა ხარი დაუჭირა კანონს, რომლის მიხედვითაც პოლონელების ჰოლოკოსტში დადანაშაულება დასჯადი ქმედება ხდებოდა და იკრძალებოდა პოლონეთის ტერიტორიაზე არსებული ნაცისტური სიკვდილის ბანაკების პოლონურ ბანაკებად მოხსენიება. ამის გამო ოფიციალურ ვარშავას ბევრი კრიტიკა შეხვდა. ისრაელმა პოლონეთის ისტორიის გადაწერის მცდელობაშიც კი დაადანაშაულა. რამდენიმე დღის წინ კი გადაწყდა, რომ ამ კანონის ფარგლებში მხოლოდ ადმინისტრაციული სასჯელი დარჩეს. Ირენ ნემიროვსკი, ცნობილი ებრაელი ნოველისტი. მისი რომანი სრულდება იქ, სადაც იწყება ამ წიგნის პირველი ფურცელი. ჰანს კრასა, ებრაელი კომპოზიტორი. მისი მელოდია გაჩუმდა და წიგნში უკანასკნელ ნოტებად ჩაწერეს მისი სახელი. კურტ გერონი, ებრაელი მსახიობი. ფიურერის სცენარის მიხედვით სიკვდილი იყო ბოლო როლი, რომელიც სიცოცხლის უკანასკნელ დღეებში აუშვიცში ითამაშა. ეს არის წიგნი ადამიანებზე, რომლებიც სიცოცხლეში ციფრებად აქციეს. სიკვდილის შემდეგ კი სიცოცხლე მათ სახელებს ისევ ფურცლებზე დაუბრუნეს. ეს წიგნი აუშვიცში გარდაცვლილი 1,300,000-ზე მეტი ადამიანის ისტორიას ინახავს. უკვე ცარიელი შენობები, დერეფნები, ოთახები, ნივთები. ასეთი ახლა ფიურერის სიკვდილის საწარმო, ხელუხლებლად შემორჩენილი საკონცენტრაციო ბანაკი. ამ კედლებში მოსახვედრად დღეს ადამიანები გრძელ რიგში მოთმინებით დგანან. რიგში იდგნენ მაშინაც, თუმცა მაშინ საკუთარი სურვილით არავინ კვეთდა ჭიშკარს. საიდანაც უკან დასაბრუნებელი გზა არ არსებობდა. აქ მოხვედრილებს ეუბნებოდნენ, რომ შრომა ათავისუფლებს, თუმცა ტყვეების ღრუბს მიღმა თავისუფლებასთან ერთად კარგავდნენ სიცოცხლეს. აუშვიცში უმეტესად ებრაელები ხვდებოდნენ. ებრაელების გარდა აქ პოლონელები, ბოშები, საბჭოთა კავშირის ხალხები, სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები, ფერადკანიანებიც მოხავდათ. ტყვეების დიდ ნაწილს შემოსვლისთანავე კლავდნენ. სუსტები და ბავშვები კი პირდაპირ გაზის კამერებში მიხავდათ. ჯამრთელებს და ძლიერებს ბანაკებში უშვებდნენ. მძიმე სამუშაოები, შიმშილი, დაავადებები, სიცივე. ასეთ პირობებში ცხოვრობდნენ და რამდენიმე თვის შემდეგ ტყვეების ბოლო მაინც სიკვდილი იყო. ქარხანაში ადამიანების სიკვდილის წარმოების პროცესი ლიანდაგებიდან იწყებოდა. ყოველ დღე ამ ბაქანზე ჩამომდგარი ვაგონებიდან ათასობით ტყვე გამოჰყავდათ. ბანაკის ეზოში ადამიანებს ახარისხებდნენ. სუსტები საშხაპეში მიყავდათ, თუმცა წყლის მაგივრად სპეციალური ხვრელებიდან ფაშისტები მკვლელ აირს, ციკლონ ბეს უშვებდნენ. ეს ხელით გაკეთებული ნაჩხაპნებია. სიკვდილის ოთახის კედლები დღემდე ინახავენ სიცოცხლესთან გამოთხოვების უკანასკნელ ემოციებს. გაზით გაგუდულებს კრემატორიუმში წვავდნენ. საკვამურიდან თეთრი კვამლი მუდმივად ამოდიოდა. ეს იმას ნიშნავდა, რომ ჰიტლერის ქარხანაში პროდუქტმა საბოლოო სახე, სიკვდილი მიიღო. აუშვიცი ბირკენაუ სრული დატვირთვით მუშაობდა და დღე-ღამის განმავლობაში მსხვერპლთა რაოდენობა 4,416-ს აღწევდა. უკვე 73 წლის შემდეგ ეს ადგილი ინახავს მილიონობით ადამიანის სიკვდილის მტკიცებულებებს, ათასობით ფეხსაცმელს, ჯაგრისებს, სათვალეებს, პროთეზებს,
სიკვდილის სოლებიან პიჟამოებს, ჭურჭელს და ჩემოდნებს, რომლითაც ბანაკში ტუსაღებმა ყველაზე ძვირფასი ნივთები მიიტანეს. თუმცა ინახავს ადამიანის სხეულის ყველაზე მსუბუქ ნაწილებსაც. ამ მინის მიღმა 7 ტონათ მაინახება. ეს მხოლოდ მცირე ნაწილია, რომლის ტექსტილში გამოყენებაც ბოლო წელს ნაცისტებმა ვერ მოასწრეს. Пират ნივთებს ბანაკში მოხვედრისთანავე ართმევდნენ ტყვეებს. მათი უმეტესობა ხელმეორედ გამოიყენებოდა. ფეხსაცმელები და ტანსაცმელი იგზავნებოდა გერმანიაში. ფაშისტები ადამიანისთვის განაციღებდნენ სარგებელს. ტყვეებს სიკვდილის იმპარსავდნენ და ამას ტექსტილში იყენებდნენ. ეს ბანაკი იყო ინდუსტრია, სადაც სიკვდილს დანაკარგების გარეშე აწარმოებდნენ. ამ ტუალეტის გამოყენება ერთდროულად 70 ტუსახს დღეში მხოლოდ ერთხელ შეეძლო. ერთ საწოლს საშუალოდ 10 კაცი ინაწილებდა. საკონცენტრაციო ბანაკების ჯოჯოხეთი ბევრმა ოჯახებთან ერთად გამოიარა. წლებს გაუძლო ბავშვების ოთახში, კედელზე შემორჩენილმა ნახატებმა. უყურებდნენ სისასტიკეს და სჯეროდათ, რომ ერთ დღეს ასეთი ცხოვრებაც რეალური იქნებოდა. პატარა ვიყავი, როცა ჩემს ტყუპის ცალთან და ოჯახთან ერთად მატარებლით მიგვიყვანეს აუშვიცში. ხალხი ტიროდა, ძაღლები ყეფდნენ. ასეთი ადგილი ადრე არასდროს მინახავს. ეს იოზეფ მენგელეს ტყუპია. სიკვდილის ანგელოზად წოდებული იქიმის ხელში ყველაზე ხშირად არასრულწლოვნები ხდებოდნენ. მათზე გამოსადეს ადამიანური გონებისთვის წარმოუდგენელი ყველა ექსპერიმენტი. ბლოკები, სადაც საზარელი ექსპერიმენტები ტარდებოდა აუშვიცის ბანაკში, დამთვალიერებლისთვის ამ დრომდე დაკეტილია. ბირკენაუს სიკვდილის კარიბჭეში ამ მატარებლის ლიანდაგით დღეში 10,000-ობით ადამიანი შემოყავდათ. მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ აქედან ერთეულები გავიდნენ, რომლებმაც აქ დატრიალებული ამბები მსოფლიოს მოუყვნენ. ის გადარჩენილია, გამონაკლისი, რომელმაც სიკვდილის კარი 70 წლის შემდეგ უკვე საკუთარი სურვილით გადაკვეთა. მივიდა აუშვიცში იმისთვის, რომ ჯოჯოხეთიდან დაბრუნების ისტორია უკვე ყველასთვის მოეყოლა. ხალხი რიგში იდგა, მათ შორის პატარა ბავშვები. მათ არ იცოდნენ, რომ მიყავდათ მოსაკლავად. შემდეგ SS-ის ერთ-ერთი გენერალი გაიკეთებდა გაზის ნიღაბს, ადიოდა სახურავზე და ციკლონ ბესაირს უშვებდა. მერე რაც გვესმოდა მხოლოდ კივილი იყო. 20 წუთში ყველაფერი ჩუმდებოდა. ჰოლოკოსტი ინახავს გადარჩენილების და მათი მხსნელების ისტორიებსაც. ეს ოსკარ შინდლერის კაბინეტია, სადაც 1200 ებრაელის სიცოცხლის სია დაიწერა. ყველაზე ცნობილი გერმანელი ნაცისტის ანგარიშზე ყველაზე მეტი გადარჩენილი ებრაელის სიცოცხლეა. ეს ოთახი ულმას ოჯახის ტრაგიკულ ისტორიას ინახავს. მრავალშვილიანი ოჯახი მარკოვაში ცხოვრობდა და სიღარიბის მიუხედავად მათ სხვენს 8 ებრაელი აფარებდა თავს. ულმებმა იცოდნენ, რომ ეს საკუთარი სიცოცხლის ფასად დაუჯდებოდათ. 44 წლის 24 მარტს კარზე გერმანულმა პოლიციამ დააგაკუნა. იმ დღეს ულმების ოჯახში 17 ადამიანი მოკლეს. მამა, сестра, я, брат и наимучшая сестра. მისი სახელია შილაკ ევგენიუში. ის პოლონელია. მან და მისმა ოჯახმა 7 ებრაელი გადაარჩინეს. თუმცა ჰოლოკოსტ გამოვლილებს სწამთ, რომ რაოდენობას მნიშვნელობა არ აქვს, რადგან თუ გადაარჩინე ერთი სიცოცხლე, შენ გადაარჩინე კაცობრიობა. ომის დროს ჩემი ოჯახი მალავდა ველცების 7-კაციან ოჯახს 17 თვის განმავლობაში. ისინი მხოლოდ მაშინ წავიდნენ, როცა წითელმა არმიამ მარკოვა გაათავისუფლა. ისინი ჩვენს ფერმაში იმალებოდნენ. მახსოვს ერთ დღეს, როდესაც ჩვენი მეზობლები ულმას ოჯახი ებრაელების დამალვის გამო ებრაელებთან ერთად ამოხოცეს. მე სკოლაში გავიგე ეს ამბავი. როცა დავბრუნდი სახლში, არავინ დამხვდა. მეგონა ჩემი ოჯახიც ნაცისტებმა მოკლეს, თუმცა ისინი უბრალოდ არ იყვნენ სახლში. ასეთ შიში გვიწევდა ცხოვრება. ახლა ვიცი, რომ ოჯახი, რომლებიც გადავარჩინეთ, ამერიკაში ცხოვრობს და დღემდე ვინარჩუნებთ კონტაქტს.
mir schon Jankale mein Scheiner, die Egelach, die schwarzen Kämach zu. Ատացրաս որմզդա խուծալս խվելապերի դամտավորդա, իստորիան բորոտ էպաս ասետի գանաչենի գամողուտանա, այուշույցիս մտավարի կոմենդանտի միս սաղարել բանակշի, կրեմատորի ու միս գվերդից չամուախջոս։ Դղես ես խսոնիս մուզեումի միլիոնզը մետի ադամիանի սպերպլս, ձեգլի սախիտ ինախավս, ինախավս իստորի էպս, դա ինախավս ծամեպիս մոգոնեպ էպս, ես գերմանուլի նիվիաս գրեմի զուստա ծոմավս, մանցիլս դա դրոս, տղևանդելոբիդան Իկսադաց ադրե պերպլիս սասապլավոյիխո տղես ծղալիա, դա ակ իսև խավիս պուրիս խանեպի։ Դագին դավերտիս։